ხებით ფუნდამენტალურ საკითხს, რომელიც ერთ დრომითაც ერთგვარად სამუდამოდ დამთავრდება მართლა რაღაცა ჭორაობა აი ამ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც ყველაზე მეტად დროს სიმართლე გითხარ. მე მაწუხებს ამ საკრებულოში. ყველაზე მეტი პრემია გაგებული და არა ის. კარგად ჩახედე იქა რა. კარგად ჩახედე. კარგად ჩახედე. და მას საკითხვა უნდა და ცოდნა უნდა. ყველაზე მეტი პრემია. ყველა ცოდნა უნდა იმას. ეს თემა აჩუმდი მაინც. არაგის მაინც. ცოტა დაირა. ცოტა დაირჩვინე მაინც და ისე ილაპარაკე. რატომ არ ეკო? თავი შეიკო. უზარდელი ხარ შენ. უზდეს გაჩვენებ ეგ. უზარდელი ხარ. თემა აი მომო მინისტრო წესი არ ილაპარაკე. უზდეს გაჩვენებ. ჩუმად მაინც იჯები და სხვას მაინც აცადე ლაპარაკე. დამშვიდე ჩუმი. რანა. გადაწყვეტილება არის სამუშაო ჯგუფის შექმნის შესახებ გადაწყვეტილება არის და ის რომ სამუშაო ჯგუფის მიერ შემუშავებული წვლილება შემდგომ რეგლამენტში აისახოს აისაც არის დაფიქსირებული ოფიციალურად ფრაქციის სახით მოხდა თავი და ფრაქციის ნარგული ოსამი ფრაქციის ნაწილი აცხადებს ეს მიუღებელი იყო საკრებულო სახელით რომ გაკეთდა განცხადება ეს ძალიან კარგია და იქ არის დათქმა რომ შეიძლება სამუშაო ჯგუფი რომ რეგლამენტშიც აისახოს ეს ყველაფერი ანუ ფორმულირებარი აბსოლუტურად მისაღები ძალიან საკრებულო სახელით არის ბევრი ვიჯახირეთ, მაგრამ საქართველოში ეს კარგი. ასევე მე იმითაც ვარ მოხდილი სამსახურებრივი მანქანებთან დაკავშირებით. მომდევნო სკრუნაზე როცა კომისიები შეიქმნება, შეიქმნება სამუშაო ჯგუფი, ამის დაფინანსებაც მივიღე, თუმცა კომისიების რაოდენობა არ მომწონს და ამის გამო იყო რომ რეგლამენტს, სხვანაირ რეგლამენტსაც ხარ სუჭერ, მაგრამ ამით თავი შევიტავე და არის არ დაუჭირე რეგლამენტს.